მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? წინასწარ ყოველთვის ვტესტავ ხოლმე ყველა ტექნიკას და ყველა დეტალს, რომ არ გამიპაროს რაიმე ხარვეზი სანამ პროდუქტი თქვენამდე მოვა. და ასევე ვატარებ ხოლმე პატარა ექსპერიმენტებს და ვცდილობ ჩემით შექმნა რაღაც ეფექტი.
გაშრობის შემდეგ აუცილებლად ამ საღებავს სჭირდება რომ გააუთავო, მიდის და ირეცხება და მე დაგითხრათ რომ გაამართლა, აბსოლუტურად კარგად დაჯდა და გავრეცხე წარმოიდგინეთ 40 გრადუსზე და 1200 ბრუნზე და საკმაოდ კარგად დარჩა ნაჭერზე და არ გადავიდა, ასე რომ ჩემი მოხატული პროდუქტები უძლებს რეცხვა 40 გრადუსაც და მაღალ ბრუნვასაც. როგორც ვთხოვეთ, გადავიღეთ და გიხსნით თუ როგორ ხატავ პლანშეტში. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, როგორ უნდა გასწავლოთ ხატვა პლანშეტში, თუმცა განვიხილავთ დღეს სამ პროგრამას და გაჩვენებთ ძირითადად რას აკეთებს და რა შეუძლიათ და რის გაკეთება შეგიძლიათ. მე ვიყენებ Infinity Painters, უბრალოდ ვიყენებდი, სანამ გრაფიკულ ტაბლეტს შევიძენდი. პროგრამა ფასიანია, საკმაოდ კარგი პროგრამაა, უკეთესიც იქნებოდა რომ ხშირად არ ჭედავდეს, ამის გამო დისკომფორტი მექნება საკმაოდ და გარდა ამისა აქვს კიდევ ერთი პრობლემა რომ ვერ ქმნი DPI-ს, ანუ ვერ უთითებ, რაც შემდეგ ამობეჭდვისას მჭირდება და აისახება ხარისხზე. აქვს რა თქმა უნდა ფუნჯები, საშლელები, ბევრი სხვა კარგი პროგრამა. შეგიძლიათ შეცვალოთ ფუნჯის ზომა, საშლელის ზომა და სიმკრთალეც შეგიძლიათ საშლელად გამოიყენოთ ნებისმიერი ფუნჯი თუ ფანქარი, რაც არის მოცემული ყველა და ასევე შეგიძლიათ შერევისთვისაც გამოიყენოთ ნებისმიერი ფუნჯი და მათი რედაქტირება შეგიძლიათ ისევე როგორც ამ ფუნჯების. მარტივი ხერხი, როგორ გადავხატოთ სურათი ან ნახატი. გადმოგვაქვს ფოტო, შემდეგ ვუთითებთ layers, ვარედაქტირებთ და დავлавწევთ სიმკრთალეს, რომ ხელი არ შეგვიშალოს ჩანახატის გაკეთებაში, ვამადებთ ისევ ერთ layers და შემდეგ ვიწყებთ უკვე ჩანახატის გაკეთებას. ასევე შეგიძლია გამოიყენოთ სახაზავი, შეცვალოთ ფორმატის ზომა, ამოჭრათ, დააკოპიროთ, გაამრავლოთ layeri, გადაიტანოთ ჩანახატი ერთი პროგრამიდან მეორე პროგრამაში, შეგიძლიათ გააგრძელოთ ძველი პროგრამის ხატვა, ეფექტები დაადოთ, ფერი შეუცვალოთ ნახატებს, მოკლედ ბევრი კარგი რამის გაკეთება შეგიძლიათ. ასევე შეგიძლიათ გადაიღოთ ხატვის პროცესში ვიდეო, იღებს ორი ტიპის ვიდეოს, ერთი თვითონ დამუშავებულ, ანუ შემოკლებულ ვიდეოს და ასევე იღებს ძალიან პროცესს იმ ხანგრძლივობით, რა ხანგრძლივობითაც ხატავდით. შეგიძლიათ დაამოკლოთ ვიდეო 15 წამამდე, 30 წამამდე და ორიგინალ არის დაახლოებით 2-3 წუთი, თუმცა რა თქმა უნდა არ შეესაბამება რეალურ დროს. Pattern-ი შექმნათ შეგიძლიათ, აქ ნახდება export, ანუ შენახვა.
PNG არის, რომ შეგიძლია background-ის გარეშე, მაგალითად, როდესაც stickers ხატავ, background-ის გარეშე შეინახო და არ ჩართავ, თუ background-ი გინდა, მაგ შემთხვევაში ჩართავ. თუ ფორმატის შეცვლა გინდა, მაშინ აირჩევ, ვთქვათ, GPEG-ის, არის როგორც არის, მოკლედ აქედან იცვლება ფორმატი. ლეიერი. მაღლა ვიტანოთ, რომ დაფაროს ნახატი და აი ამას კლიპს დავაჭერთ და ნახეთ, რასაც რაღაც გააკეთა. ეს არის Autodesk, რომელიც უფასოა. აქაც არის ფანქრები, კალმები, საშლელი, არის ასევე ვიდეოს გადაღებაც, რედაქტირება შეგიძლიათ ფუნჯების, ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ სახასავი, შეგიძლიათ ფერი ჩაასხათ, სულ თავიდან რომ დავიწყე ელექტრონულად ხატვა, ვიყენებდი ამ პროგრამას და სხვათა შორის საკმაოდ კომფორტული არის. უბრალოდ აქაც ვერ უთითებ DPI-ს. არ აქვს ბევრი რამ, რაც ვთქვათ, აქვს Infinite Painters. გაჩვენებ, თუმცა შეგიძლიათ ტექსტი ჩაწეროთ. Ibis Painter-იც უფასოა და მხოლოდ ორჯერ მაქვს გამოყენებული. მაგალითად, აი აქ უთითებ უკვე მონაცემებს. მაგალითად, ავირჩიოთ რომელი. აი აქაც უთითებ DPI-ს. აი აქ DPI-ს უთითებ. აი აქედან არის ფოტოს გადმოტანა. კარგი, რამე შევქნათ, მიცეთ ოკეი. ნახეთ, აი აქ არ არის ყველა გახსნილი რა, ფასიანია, ზოგი უფასოა რა. შეგიძლია გამოიყენო უფასოდ 24 საათის განმავლობაში და ხოლმე ერთ რეკლამას უყურებ რა. აი აქ არის ლეიერები, მერე უკვე აქ არის ფერები, ფანქრები და აქედან არედაქტირებ, ეს არის სისქე. აქედან ხდება გადასვლა, ფაშლის და ფანქრის გაბლენდვა, ესე რომ ვთქვათ, აი აქედან. აქ არის ფერის ჩასხმა, ეს არის ტექსტის დაწერა. ჩამოჭრა შეგიძლია, რესაით შეგიძლია გააკეთო და დაარედაქტირო. აქ არის ფერის აღება, აქ არის შეგიძლია კომიქსისთვის დაყო და აქედან იმართება უკვე ეს ლეიერები, ფენები. ჩამოტვირთვათ შეგიძლიათ ლეიერის აქედან. შეგიძლიათ დაუმატოთ სხვა პროგრამიდან, ფოლდერიდან, ან გადაიტანოთ ერთი ფენა, სათავეში შეგიძლიათ დაარქვათ layers. აი ამასაა კლიპინგი. იქა იმ პროგრამაში არ არის სამწუხაროდ კლიპინგი. ანუ ამ პროგრამით რეალურად შეგიძლიათ იმუშაოთ კიდეც. საბეჭდელიც კარგი იქნება, მიუთითებთ შესაბამის პიქსელებს და DPI-ს. სულ ეს არის მეგობრებო, იმედია მოგეწონათ და გამოგადგებათ ჩემი რჩევები. ძირითადად ერთნაირი არის. უნდა იპოვოთ თქვენთვის კომფორტული და მოსარგები პროგრამა. რაიმე ტვინი ამიტუხდა.